გადაერთხეთ მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, მოკლედ ეროვნული ნაკრები უკვე მიმდინარე კვირაში უეფას ერთა ლიგის გათამაშების ბ დივიზიონის მორიგო ორ შეხვედრას, პირველი უკრაინასთან პოზნანში პოლონეთში ნომინალური მასპინძელი იქნება, მეტად და მეტად გვეიმედება კი არა, ნუ ეხა არ შეიძლება ეხა მთლად ჯიღზე ცემა, თორემ ისე რეალურად ნახევარზე მეტი გუნდი არ ყავს, ხუთი ტრავირებული, იარმოლენკო ნაშუღარია მსვლელთან და მოკვეთილია ნაკრებიდან, მოკლედ ვის ვეთამაშებით ხო? ნუ ერთი ის მუდრიკი რჩება, მოკლედ აი ესეთი განწყობით ხვდებით, მე თბილისში ალბანელებს მასპინძლობ და ეხა რატო გავაკეთე ეს პატარა შესავალი, რომ საფეხბურთო ზეიმი გაგრძელდება, ხომ? ყველა პირობა გვაქვს იმის, რომ საფეხბურთო ზეიმი გაგრძელდეს. მე ალბანეთი თბილისში ვაკეში მესხეს ჩამოყავს. ეხა მთავარი რაც ირგვლივ ტრიალებს, რომ აი წამოვიდა თაობა, ყველა აღნიშნავთ კი ბატონო, თაობა წამოვიდა და ეს მე ეხა რამდენიმე ვეტერანი ცოტა წაუ დემაგოგებს კიდე ჩვენ ყოველთვის ჩვენ კი არა ბრაზილიელებს და არგენტინელებს არ ყოლია თაობები. აი ჩვენ გააცემი სტუმარი ეხა ჯერ სტუმრები მინდა წარმოიდგინოთ, აი გვერდს მიშვენებს ბატონი ბექა ჩარგავა, ეს უნჯერესი ახალგაზრდა კაცი, ახლავს დინამოს რუსთავის საფეხბურთო აკადემიის ფილიალის პრეზიდენტი და დამფუძნებელი, მისი ძალისხმევი და ძალიან დიდი იმით შეიქმნა და საკმაოდ წარმატებული და ამაზე ხელ გასცემის და აკადემიის სპორტული ხელმძღვანელი გამოჩენილი ქართული სპეციალისტი ბატონი კობა ჯორჯიკაშვილი, ვისაც დიდი წარდგენა არ ჭირდება და აი ბატონი კობა, ეხა 74 წლის ფორმაციის ბრაზილია კარგად გახსოვ და ეპოქა დადგა, რომ საერთოდ ფეხბურთელი არ ყავდა და რამის ვეტერანთა გუნდი გაიყვანა 74-ის მუნდიალზე, იმიტომ რომ ფიზიკურად 90-ის არგენტინას ხო იმ გენიოსის გარდა ყავდა, ნუ აი კანიჯა, რომელიც ეხა ჰაი კლას მოთამაშეებს არ განებ, აი ფეხბურთელი ხო, ნუ თქვა, ანუ იმასაც ქონდა, კი რას ქვია, ჩვენ არ გქონია. და ეხა რატო ვამბობ ბიჭო, სულ ყველა საუბრობს ამას, უ გაცვეთილი ფრაზა პირზე, უნდა მივხედო ბავშვთა ფეხბურთს. ბიჭო, როგორ უნდა მიხედო ამაზე? არავინ არ კონკრეტდება, არავინ არ ინტერესდება რა პირობებში, რა მდგომარეობაში ეგ პირობებს, მე ინფრასტრუქტურას არ გულისხმობ მარტო. სამსვენო პროცესი, დინამიკა, ამ კუნთიზერდა აი სხვა შორის კახი ამბობდა ხოლმე კარგად გოგიჩაშვი, აი ყველაზე კარგი მაგალითი აი ამ კუბიკებით შეკრულ რონალდოს ხელს რო შეხედეთო და როგორ ყალიბდებაო კაცო, ეს ხო ბუნებრივად არის განვითარებული და სწორი მუშაობის შედეგად ხო, იქ მარტო ბიოლოგიურად კი ბატონო არის გენეტიკური ფაქტორიც, მაგრამ ეს ხო უნდა შეგიწყოს ხელ. აი ყველაფერი ამის შესახებ, მოდი ჩვენ დღეული გაცემაზე ბატონო ბექა, მოდი დავიწყოთ, იცი ცოტა შეიძლება ესეთი ტრაფარეტული კითხვა და მაინც აი იდეა რო გაშდა არ მიკურს, იმიტომ რომ ქვემო ქართლის დედაქალაქია საუბარი. ეს არის აღმოსავლეთ საქართველოს ერთ-ერთი საფეხბურთო მექა. ნუ თბილისის მიღმა ჩათვალეთ, რომ აერთიანებს აქ რამდენ რაიონს საკმაოდ, აქ კიდე სხვადასხვა ეროვნების ენოვანი მოსახლეობის, რომელთა საკმაოდ ნაყოფიერად შეუძლიათ ფეხბურთის თამაში, იქნებოდ ეხა ფეხბურთს ომებს თამაშობს, აზერბაიჯანის თამაშობს, ბერძენის თამაშობს, შვენიერი არიან სლავები, რუსულ ენოვანი მოსახლეობაც ხო, და აი ხა ამის რესურსი ხო რეალურად უმეტესად იყრიდა ისტორიულად, აი ხა თქვენი ახალგაზრდობის პერიოდში ხო, ფეხბურთელის პერიოდში რუსთავში ხო, ყოველთვის ესე იყო ხო, ძირითადად ვიღაც გამიშდა, დღეს კი ბატონო ყველა ცდილობს შეინახოს, მაგრამ მაინც რაღაცა პატარა ასაკის შემდეგ მაინც მოდიან თქვენთან. თუ პირდაპირ არ ახტებია რუსთავს, ესე პირდაპირ თქვა და არ მოდიან თბილისში, თავარი კერა მისი განვითარების არის ქვემო ქართლის დედაქალაქი და კერძოდ აი ეს და მოდი ხა აკადემიის აი შექმნის შესახებ რომ გითხრათ მოკლედ და მერე უკვე უშუალოდ. მოგესალმებით პირველ რიგში და ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. ძალიან სასიამოვნოა რომ ესეთ თემების განხილვა ხდება სტადიონზე და მეტომეტეს ეს აუცილებელია ბატონო ბექა და ცოტა დეტალურად ხომ უნდა ჩაუღმავდეთ კი. ბევრი სიტუაციაში ვისაუბრეთ ამ თემებზე, მხოლოდ წაადგება ქართულ ფეხბურთს. დი. რაც ეხება დინამოს აკადემიის სკოლას ვეძახით, იმიტომ რომ აკადემიური სწავლება კიდე სხვა რაღაცა, ნუ დინამოს სკოლის რუსთავის ფილიალს, რომელიც შავშენ ოქტომბერში გავხსნა. ანუ საფეხბურთო სკოლა, მოდი ასე ვიხმარო. იმიტომ რომ აკადემიას მოვიაზრებთ ისეთ ლოკაციად, სადაც ბავშვები ცხოვრობენ კიდე, ჩვენთან არ ცხოვრობენ და თქვათ ეს განსხვავება. მაგდე არსი განსხვავების ეს არის ხო ბატონო ბექა, აი ფართო მსმენელს რო უთხრა და აი აკადემიას და სკოლის სტატუს შორის, აი რეალურად ამის გარდა არის რამე განსხვავებელი თვისება? პრაქტიკით არის სხვა განსხვავებელი, ეს იმიტომ რომ ესენი შედარებით სხვა სავარჯიშო მეთოდოლოგიით ვარჯიშობენ, სხვა ა განსხვავებული ამისი. ჩვენ დინამოს შემთხვევაში დაახლოებით ერთდა იგივე, ან სკოლასა და აკადემიაში როს განსხვავება ის არის, რომ ნუ აკადემიის ბავშვები გათავისუფლებები არიან გადასახადისგან და აკადემიაში ის ბავშვები, რომლებიც რეგიონებიდან არიან ჩამოსული, ცხოვრობენ აკადემიის ტერიტორიაზე. კი.
სხვა ესეთი და მათი მაბატი ეთქოებას და ცხოვრებას უსასყიდოდ ხდება, ხო, რა დაამნიშვნელ უდიდესი მნიშვნელობა აქვს. მაგრამ ცხოვრება შევეხები. კი, რა თქმა უნდა, აუცილებლად, კი. ზოგადად ან დინამო ან ორ ნაწილად უნდა გავყოთ ალბათ ეს რუსთავის სკოლაზე საუბარი ზოგადად. პირველი, იმიტომ რატო გადავწყვიტეთ და მეორე, რატო დინამო ასე თქვა, იმიტომ რომ მანდ მეორე საინტერესო გადაწყვეტა, ნუ გარდა ბავშვობიდან გამოყოლილ ფეხბურთსაც ჩემს სიყვარულსო თავი გავანებოთ, ერთადი აზრი იყო ის, რომ მე როგორც ჩობელი, ამავე დროს ჩემი შვილიც მომავალი ფეხბურთელია, იმედი აქვს დინამოს აკადემიაში თამაშობს, ვარჯიშობს, ასე თქვა. ყოველ დღე და ყოველ კვირა ვაწყდებოდი ჩემივე ქალაქში, სადაც დავიბადე, გავიზარდე მეოთხე თაობა უკვე, რაც უპირობებში უწევდათ სამწუხარო რეალობიდან გამომდინარე ამ ბავშვებს და ძალიან ნიჭიერ ბავშვებს ვარჯიში და თამაში. ეს პრობლემები ბევრი რაღაცას არის გამოწვეული, ბევრი ასე ვთქვათ, ბევრი ადამიანი ეცადა რომ ეს პრობლემები მოგვარებულიყო და რაღაც ზომებზე გვარდებოდა ხოლმე პერიოდულად, მაგრამ ჯამში სიტუაცია არ იყო სახარბიელო. და ამიტომ გადავწყვეტ, რომ რაღაც ჩემი წვლილი შემეტანა ჩემი კომპანიის პარტნიორების მეშვეობით, ჩემი წვლილი შემეტანა, რომ ჩემ ქალაქში ყოფილიყო კარგი ადგილი, სადაც ბავშვები იქნებოდნენ ტრამვისგან დაცულების, სწორ განათლებას მიიღებდნენ მაქსიმალურად, რაღაც სწორად აღიზრდებოდნენ და რაღაც ქართულ ფეხბურთს განათლებას ჩვენ წვლილი შევიტანით. ეხა ამ კუთხეში ცხადია, იყო ვარიანტი, რომ 0-დან დაგვეწყო რაღაც ჩვენი საფეხბურთო კლუბი შევიქნა, მაგრამ ასე ვთქვათ, დინამო თბილისი დღევანდელ ქართულ საბავშვო ფეხბურთის რეალობაში ესეთ განყენებული ცნება არის, ასე ვთქვათ რა, ეს კარგია თუ ცუდია, კიდე მეორე საკითხია, რომ მარტო დინამოა, მაგრამ ნუ ჩვენთვის ეგრე, ანუ ყველაზე არა, ეს ნუ ეს უკვე ჩათვალეთ, რომ ისტორიულად მოდის ისე, როგორც მისი ინფრასტრუქტურა, ამასაც გაუსვათ ხაზი, რომ როგორც სასვენელი ბაზა მოდიში, აი წამი ჩეკადო, ისევე ბუნებრივია ეროვნული სტადიონი, აი იმიტომ რომ ეროვნული სტადიონი მისი გასნის დღიდან კი არა, ჯერ კიდე აი ლავრენტი სახელი რო ქონდა, იქიდან მოყოლებული ასოცირდებოდა დინამოს, იმიტომ რომ დინამო მაშინ მადრუგობა ქართულ ფეხბურთთან ასოცირდებოდა, ხო? ეს არის არათუ სავიზიტო ბარათი ჩვენი, აი ხერხემალი შეიძლება ითქვას რა, ეხლა რაღაც სერიოზული ორგანული ჯვარცელია მოკვეთო ადამიანს, აი ესე ამის ხელის ხლება კი არა, ფიქრიც კი დაუშვებელია რა, ჩვენ ის გვეყობა ბადონოგობა, აი ის, აი მარჯვენა უნდა გადაამტორიო კი არა, უნდა მოაჭრა ის იქიდან რომ დაიწყო ის სპორტის სასახლე, რომ ისეთ მდგომარეობაში ჩავარდა, ჩვენ არც ერთ ჩვენთაგანი აქ არ იჯდებოდა, აქ ხრუშოვი სპორტის სასახლის გამო გვასახლებდა, ეს ცალკე ისტორია და სამწუხაროდ აი ახალგაზრდა თაობა არის, სორი სპორტის სასახლე იყო ბოლო წვეთი, რის გამოც ხრუშოვმა გასა განკარგულება, რომ ჩამომდგარიყო ეშელონები და უკვე ჩვენი მშობლები შუა აზიაში ამოყოფდნენ თავს. კი ბატონო. ო და ეხა დინამოზე იმიტომ ვქვი რომ ხო მეც უცებ დავამართო მე ეს კონფერენცია. კი, რა თქმა უნდა. დინამო დღესდღეობით არის ერთადერთი ქართული აკადემია, ასე ვთქვათ, სკოლა გნებოთ და არქვით, რომელიც გარდა იმისა, რომ ყველაზე დახვეწილია, ყველაზე მაღლა დგას საფეხბურთო ასპექტებით, ასე ვთქვათ, აი მწვრთნელებით, ვარჯიშის სისტემით და ასე შემდეგ. თავი პლუსი ეს არის, ეს ადამიანები ახერხებენ, რომ მუდმივად იმუშაონ განვითარებაზე. ასე ვთქვათ, მუდმივად უნდათ რომ ფეხი აიწყონ თანამედროვე სტანდარტებს. ეს ხომ თავური ფაქტორია, რომ თამაც დინამოსთან ურთიერთობა გადავწყვიტეთ და ამას დაემთხვა პარალელურად ის, რომ ასე ვთქვათ, რუსთავი გახდა დინამოს აკადემიის დღევანდელი ხელმძღვანელის ლევან დოაშიდელი ხელმძღვანელისაც ლევან გოცელაძის ახალი პროექტის, რომელიც ძალიან სასარგებლო პროექტია თავისუფალ ქართულ ფეხბურთში, ასე ვთქვათ, ფილიალების გახსნის პროექტის ნაწილად ვიქეცით ჩვენც. ნუ დღესდღეობით რაოდენობა არ ვიცი თუ არ ვსები, სადაც 20 ლოკაციამდეა სხვადასხვა რეგიონში დინამოს სკოლის ფილიალები. თუმცა ნუ ჩვენ სასახელოდ უნდა ითქვას, რომ ყველაზე დიდია, ასე ვთქვათ, ყველაზე მასშტაბურია, ყველაზე მეტი ბავშვი ვარჯიშობს, 750 ბავშვსაც და უკვე რაოდენობა და უკვე საკმაოდ სოლიდური არო. კი, ბადონობა სკოლისთვის საკმაოდ დიდი ოდენობა უკვე და ვიცი რომ ზარდია, თან მოთხოვნა საკმაოდ დიდია, ხო? ასე იყოს არის. ბადონებანა, ისევე უგასაროდ ბადონებე გააქვე კითხავთ რა. 750 ბავშვი, ნუ აი ზოგადად, კონკრეტული ციფრი ესე არ, მაგრამ აი ზოგადად თვითონ ქალაქის კვიდრი მოსახლეობა სხვედრითი ზონა როგორია და თვითონ აი მე ყველაზე მეტად მაინტერესებს აი წელიდან გაცემის დასხიში რო აღნიშნი მიმდებარე რაიონები და რომელიც ქვემო ქართლს ეკუთვნის, დიახ, ალბათ სადაც 600 ბავშვია რუსთავიდან, ხა ზუსტი სტატისტიკა, მაგრამ ის თუნდაც ის 150 რო ნენელა შეიძლება იყოს უკვე ქვემო ქართლის აზერბაიჯანული სოფლებიდან არიან იქ შვენიერი, ეს იქნება იგივე მარნეული ბოლნისი, იგივე და ნენელა გემოტებიან, განსაკუთრებით პატარა თაობა, ანუ ეხა დღეს მით შედის ფეხბურთზე მაგრეგივნებიდან ყველაზე აქტიურად ჩვენთან მოდიანას. ვთქვათ, ეგ ტრენერი ციკლი ასე ვთქვათ, ზდადია და შეინიშნება.
მოკლედ კიდე ბევრი რაღაცა სალაპარაკი შეიძლება სიამოვნებით არა ძალიან ბატონი იმიტომ რომ 750 და ასაკი მიბზანეთ მინიმალური და მაქსიმალური დღევანდელი ჯგუფების 5-დან 15-მდე ასე ვთქვათ 2019 წელს დაბადებულები არიან ყველაზე პატარები რომელიც ახლა შემოვიდნენ და 2008 წელს დაბადებულები არიან ყველაზე დიდები ბალაკა ისე თქვენი აი პროფესიული და ისე სუბიექტური მოსაზრებით ხო? ჯო ძალიან პაწოები არიან და ხო არ ვიმეტებთ ეს ძალიან ჩამოვიციეთ. ბალონგობა ჩვენ რა 7-დან იწყებოდა ხო? თუ არ ვცდები ხო? 7-ზე ქვევით გახსოვთ თქვენ ფეხბურთზე ხო და გებადონო ხო და აი სიამოვნებით. მაგაზე 2-ზე 5 წლის მანდარი 2 საათი გასათვალისწინებელი კობა ბატონი გებადონო გეიქი რა თქმა უნდა ჩემზე კარგად ითქვის. მაგრამ მე იცხეთვით 2-ზე თქვით პირველი ზოგადად სოფლიოში, სოფლიო ფეხბურთში ასაკი დაეც, ან უფრო მალე ხდებიან პროფესიონალი ფეხბურთელები, ვიდრე თქვა მათ შორის ჩემ ბავშვობაში იყო 20-30 წლის წინ, კიდევ უფრო ადრე. ანუ დღეს 18 წლის ფეხბურთელის უმაღლეს დონეზე თამაში და კვირაში სამი თამაში ჩატარება არავის აღარ უკვირს. შესაბამისად დაიწია ფეხბურთისთვის ასაკმაც. მაგრამ ამ დროს შემოდის ყველაზე მნიშვნელოვანი ასპექტი, რაც სამწუხაროდ საქართველოში ანუ ალბათ დინამოს აკადემიასთან და რამდენიმე სკოლას აქვს გააზრებული რომ ამ დროს ყველაზე მნიშვნელოვანია მწვრთნელის როლი. ანუ სადაც 5-დან 6-დან 8 წლის ასაკამდე მთელი აზრი ასაც მწვრთნელი ემსახურება არის რომ ბავშვი აყვაროს ფეხბურთი. იქ ეს მოკლებული ყოველგვარ რაღაც ტაქტიკურ, სტრატეგიულ რაღაც გავსაკეთებს, მათ შორის ბურცეც ნაკლები მუშაობა მიდის, მთელი აზრი არის გართობა. და ბანომიკა, ეს რომ ჩვენ არასოდეს არ გქონდა შეყვანისთანავე რომ შედეგზე ვიყავით ორიენტირებული და მშობლები ფაფარაშვილი უნდა მოვიგოთ, ეს რომ არ გქონდა. თორე ეს ამის გარეშე რამდენი დავკარგეთ არა ბანომიკა ისე რა ხოსოს ჰუმორით ვამოდვით, მაგრამ ეს იყო ტრაგედია ჩვენი. ამ ბურს რაღაცაა ფეხი უნდა აუწყოთ, იმიტომ რომ დღეს ჩათვალეთ რომ აი 9 წლის ბავშვი რო ფეხბურთზე მიიყვანო ძალიან ძალიან დაგვიანებულია რა. სამწუხაროდ საბედნიერო კიდე წაკითხება, მაგრამ ეგეთი ანუ უკვე ვეღარ ასწრებს რაღაც იმ საჭირო უნარების ჩამოყალიბებას, რაც უშუალოდია, რომ მე უკვე მაღალ დონეზე გავრცელოს ფეხბურთი. მაგაზე ყოველ გასაგებია თუ სულაზე. და ბოლოს თქვენ ნებართვით აი ბალონიკობა უკვე ეს ნუ ჩათოლე თქვენთვის ეს ოქროზოც რო იპოვი კაცი მართლაც ესია და არა გადაუჭარბელად და ბანონკობას კიდე ერთხელ რომ ბანონკობა არის სპორტული ხელმძღვანელი ამოდროულად გახლავს სვნელი ამაჩაურის ნიჭიერთა შორის კიდევ ნიჭიერის აღმოჩენი და ვისვის და ღმერთმა მას თავისი ცოდნიდან შრომიდან გამოსტილებიდან გამომდინარე აი მართლაც თან უფლისნება იყო ესეც რომ ეს ნიჭი თან დაყოლილი ნიჭი აქვს სხვათა შორის პედაგოგიკის თან დაყოლილი ნიჭი იმიტომ რომ მე ყოველთვის ხას უსვავ ხოლმე თქვენ შეიძლება ასაკი დაგახსოვდეთ აი უკვე საკმაოდ მოციფულ ასაკამდე ითამაშა და უკვე ბოლო წლები ჩათვალეთ რომ აი ცით როგორ იყო 50-50-ზე იყო რა 50% იყო ფეხბურთელი როლის მაგალითაზლებდა და 50% პარალელურად მოთამაშე მსვლელი იყო ამ სიტყვის უკვე პირდაპირი გაგებით პირდაპირ იმიტომ რომ მოედანზე ალაგებდა მთლიანად ალაგებდა თამაშს რა იქ უკვე ბატონკობა ხო და აი მანამდე და სტაფი წარმოგვიდგინეთ რა აი ბატონკობას გარდა ვინ მოვაწეობს ბატონკობას ხავს მოადგილე რეზო გვარაკიძე ეს ადგილობრივი სპეციალისტია და ეს ხავთ დინამოს აკადემიაში მე დაარსების დღიდან თუ ორწლი მეტად სეზონში იმუშავა ძალიან გამოცდილი ძალიან კარგი მწვრთნელი მოკლედ ამის ქვევით უკვე არიან ადგილობრივი მწვრთნელები. ანუ ჩაერდნენ რუსაველები, ხო? ძალიან კარგი კი მშვენიერია. მან ძალიან ღირებულ რაღაც საკეთებს, ვაკეთებს ამ შემთხვევაში ბატონო მასალობელი, იმიტომ რომ გარდა უკვე გამოსული მწვრთნელების სადღაც 6-7 ადამიანი იყოს, რომელიც ჩათვალეთ როგორც ფეხბურთელებს დით, ისე ვზით ამ მწვრთნელებსაც. ხელს უწყობთ ლიცენზირებაში, ვასწავლით იქვე კობა მასალობელი უტარებს სემინარებს, გამოცდილ მწვრთნელებს გვერდზე უყენებს. რო იმიტომ რომ ზოგადად ეს პრობლემად გას ქართულ ფეხბურთში, ანუ არ ყავს ბევრი კარგი მწვრთნელი და ორ საქმეს ერთად ვაკეთებთ. შენიერი. მათ შორის ლიცენზირებული სახელსაც შეიძლება ყოველფერს ჩვენ მიყვებით და ნუ ლიცენზიაზე მთავარი ვიცი რომ ლიცენზიაზე მიყავს ბატონკობას იმ მე ხო ვიცი ამის ხასიათი, რამდენადაც თბილი და დამთობი, რამდენად კატეგორიულად მომთხოვია, აი ყველა პროფესიონალის ეს თვისება გახლავთ ისეთი, რომ სანამ იმ სტანდარტამდე არ მიხვალ, ცოდნის იმ საფეხურამდე, აქ ეგრეთ წოდებული შინაური და გარეული არის.
აი ამით მიყვარს პირველ რიგში და ამით ვაფიქრე. არა, ანუ არის ეს საკუთარი ეგა, ნუ საკუთარი ლიცენზია. ხო, ანუ პროფესიონალი ვატო ბესია, ანუ არ გარჩეილება, რო აბა ეხა მე რო გთხოვო დრო ის შემიც მაგაცია და უგასრავო და ვიღაც დეგენერატი გაუშვათ იმაზე, ხო რა ვინ მოიგებს ამით? ან თვითონ მოიგებს თავად, ან თქვენ, ან მე თუ რა. კიდევ გამურჩა მთავარი რო ამ სკოლას ასე ვთქვათ სათავეში უდგას მარხაზი გოლქოძე, ყოფილი დინამოს ფეხბურთელი და ძალიან გამოსული ადამიანი და ძალიან ეს რომელი მოჩა გადავიკირო იყო 70-იანის პიწურო სერვიანიკი აუ ხეცი გამურჩების მაგარი კაცი ასე ვთქვათ მათ დელ ისტორია ხა ეს ბადონ მარხაზი არის ბადონ რომელი 58-იანია თუ უფრო მეტია 19-იანი და თავი და ბოლონდია ქაღებული ანუ აი ჩემი ფეხბურთი მოყვანის თავი ინიციატორი იყო ჩათოლეთ ხაზი და ამ ადმინისტრაციულ საკითხებს მათ შორის ძალიან ბევრი საკითხი რომელსაც ხებს წარმოგიდგენს კი არა თურქი არსებობს იდეალურად ძალიან დიდი სკოლაა გამოვიდა ძალიან დიდი სკოლაა გამოვიდა და ძალიან მშვენიერია მაგ ადამიანებს მათხოვთ დარჩენი ხა სახელები არაფერს კეთ თქვა ყოველს ძალიან გამოცდილი სახელმწიფოებიც რა 20 ადამიანია ჯამში სტაფი და არა სერიოზული ხალხი აი თავი ამოსანა წეგან ვეღარ მომთავრე ლიცენზიას რო შევეხეთ ანუ კობას მიდგომას ეგეთი და ძალიან გამიხარდა რომ აქ დავითხოვეთ ერთ მას არ არის ჩვენი მიზანი რაღაც ბევრი ლიცენზირებული მუცელი ყავს რა თქმა უნდა ღირებულია და მაგაზე მუშაობთ მაგრამ ლიცენზია თავის მხრივ არაფერს არ ნიშნავს თუ ამ ამის უკან რეალური განათლება ცოტა არა მაგაზე მუშაობთ რომ რამდენიც გინდა რა მაგაზე მუშაობთ რომ ამ ადამიანებმა რეალურად ისწავლონ როგორ უნდა იყვნენ კარგი ცნობები და ასე თუ ისე ვახერხეთ მოკლედ მაგხური კიდე დილიგებები გვაქვს ნახოთ რა გამოვა, მაგრამ ეს გამოვა. ბანგო, მოკლედ ყველაფერი გადის თქვენ ხელში უკვე მხედველობაში მაქვს სამსვლელო პროცესი, სამუშაო პროცესი. შემდეგ მოდი დავიწყოთ ყველაზე ისეთი აი ყვადაღებული თემიდან, იმიტომ რომ ეს მოგზენება მუსირებს, საერთოდ არა მარტო საფეხბურთო სპორტულ ეს ყველა სახეობაზე ვრცელდება. აი როგორ ხდება შერჩევა, ხო? ნუ აი მე მშობელი ვარ, გამოთქვი რომ მაგალითად შუჩული მოყარა. რა პრინციპით ხდება შერჩევა? აქ არის ასთა უამრავი სხვადასხვა ბაქსმენიათ და ასე შემდეგ, აი იმიტომ რომ 750 უკვე სოლიდური ციფრია. ეს არის სოლიდური ციფრი უკვე საგმაოდ, კი? დამზარდი. მოთხოვნა საგმაოდი. ეხლა ყველაზე მთავარი რაც არის ფეხბურთში ერთ-ერთი არის სელექცია სწორი. იმიტომ რომ თუ იქ შეცდომა იქნება დაშვებული დაშვებული ხო ჯათვალო ეს ყველა შემდგომი მუშაობა რაც იქ გასაგები შემოვიდეთ ყველა სფეროზე ვცელდება ბატონო გაიგრძნობთ იქნება როგორც მატერიალური ისე ინტელექტუალური და ყველანაირი ისენი რა ქვია დანახარჯები ეს ტყუილი იქნება იმიტომ ევროპაში მაგას ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ მე რომ მიყვარს გაცო სტაიშიგის უნდა სელექციაში ერთვი და დააგამტროვებს მაგას იმასაც სელექცია უნდა მან და ეს ტილო მე რა შეიძლება ნაკლები სუბიექტური მომენტები იყოს და უფრო მეტი ობიექტური ანუ ციფრების ენაზე გადაიყვანეს უკვე ეს ყველაფერი და 1000 ბალიანი სისტემა აქვს მაგალითად ბელგიაში ვიყავით ჩასული ერთ-ერთი სანაკრებო ბავშვი იყო და იმ შესახებ გამოგვეტანეს და ეს მეცმაგ და ტელცნობილი ყოველასთვის არა მარტო მაგას უყურებენ კიდე გენეტიკასაც უყურებენ თუ მშობლები ვინა ყავს ან ბაბუაბებია რო პროფესიის ხალხი რამდენად წარმატებულები იყვნენ და ასე შემდეგ და როგორი ოჯახი მთელი უკვე სადამდე არის შესული ხა ჩვენთან სკოლაში და ზოგადად საქართველოს როგორ არის რო ხა ბავშვებს ვერ მეუნები თუ არს მანამდე სანამ ჩვენი სტადიონი და შესაძლებლობები დაიტევს იმ რაოდენობა ბავშვებს იმიტომ რომ ზოგადად ფეხბურთს 1% თამაშობს და დანარჩენები როგორგან სპორტით უნდა იყვნენ დაკავებული, იმიტომ რომ ის ბევრ სასიკეთო რაღაცებს აძლევს ბავშვებს მომავლისთვის და მაგაზე კიდე ხო გეუბნათ, უფრო ღრმადრო არ გავშალოთ ის. შემდეგ ახლა როგორც ეგამ აღნიშნა, ახლა ოქტომბრის 18-ში გავხსენე და ერთ წელი ახლა გვისრულდება ჩვენ და ახლა ჩვენ მანამდე და იმასაც უკვე გადავდივართ ხარისზე და უკვე გავაკეთეთ რა თქმა უნდა პირველ გუნდები რომლებსაც გარკვეული რაოდენობის ბავშვები და მეც არ ვაჩერებთ ყავს უკვე თითქმის 4-5 გუნდია ნუ სხვადასხვა რანგის და იმის მიხედვით ვის რა უნარჩვები აქვს სხვადასხვა საკში სელექციის სხვადასხვა კრიტერიუმი აქვს მაგალითად 6-8 წლამდე ბავშვებს სხვა კრიტერიუმით ვარჩევთ იმიტომ რომ ის და ამ მნიშვნელოვანია ეხა რომ გავშალო პატარა იქ ამოზღაურ წერტილი ეხა პატარა ბავშვი რომ აი სისტრაფე და სახსრებში მოქმედება კოორდინაცია აი ეს ისებები ეხა ბურთი მერე უნდა ისწავლოს მერე რა თქმა უნდა საბაისო ტექნიკა ვის როგორი გადაწყვეტილებები აქვს უკვე ყოველ ასაკში იცლება კრიტერიუმების შეფასების და ამიტომ არის ბავშვები რომელიც თქვა ისიც ზრდასთან ერთად ხო რო ერთად იმისთან
მიხედვით როგორი ასაკობრივი ისა აქ წელი მის და მიხედვით რათვის შესაძლებელი უნდა იყოს აქტიური და რომელთვის შესაძლებელია მნიშვნელოვანი იმიტომ რომ ესე ხომ მოვიდივართ ახლა პატარა ბავშვებს ახლა ფიზიკური მონაცემები და ესენ ახლა მანცისტრაფია და კოორდინაცია სიზღარდე ახლა ძალა და იმაზე არა მაგრამ აი 16 წელსაც ზემოთ რო ადიან ფეხბურთელები უკვე ფიზიკური კონდიციები თუ არა ძლიერი მაგალ დონეზე ფეხბურთს თამაში გაუჭირდება ამიტომ შესაბამის ასაკში შესაბამისი სელექციის კრიტერიუმები გვაქვს მე ტესტებს ვუტარებ ბავშვებს ტესტები ის ტესტები ზუსტად კიდე განსაზღვრავს კიდე ერთხელ განახებს რომ ზუსტაჟდება მე ჩვენ გავაკეთეთ ახლა იანვარში ერთი 200 ბავშვამდე ბავშვის შემოწმება ამ ტესტების მიხედვით და პირველ გუნდებში თითქმის ტესტების მაჩვენებლისაც მაღალი ხონდა ის 18 კაცი ხდებოდა ზუსტად ანუ სუბიექტურის გარდა ობიექტურის ზენი. ანუ ფორმატ გაყופილი ბავშვების ატესტების შედეგებით დაიმთხო რაც ძალიან მაგრამ მართულად მუშაობთ რომ ჩვენ ამოცანაც რომ ახლა ხარისხები მუშაობთ რა რომ ჩვენ მოვაწოდოთ ის იმიტომ რომ ძველა და ეკაც საბჭოთა სისტემის დროს ფეხბურთს არ მიგიღებდნენ თუ არიყავი უნარტოები დაძლევებული რა. იმიტომ რომ ბანონო აქ მავადია პირველი ეტაპზე აი ბავშვებიც რომ მოდიან აი ახლა 19-იანები და ისინი იქვე უნდა გადარჩევა და ვარჩევთ ეგრევე იმიტომ რომ ბავშვიც კაია და ყველასს კარგია რომ თავის უნარის მიხედვით ბავშვი მოხდეს თავის ჯგუფში. ბანონო ორი მნიშვნელოვანი შეკითხვა რა თანამედროვე ეპოქას უკავშირდება მოდი დავიწყოთ პირველი ყველაზე რთული ეხლა თქვენ დამასარი დიდებული რაღაც არნეთ ეგრეთქორის შესავალი საკით რომ ბავშვს არ მიიღებდნენო მაგრამ მაშინ აი ჩვენი სიჭაბუკის პერიოდში და შემდგომ კარგახას მე არც მსმენია და არ დარწმუნებული ვარ არც თქვენ და მაინც გითხავთ რომ შობელს ეეძულებინა ბავშვი ეტარებინა ფეხბურთზე რომ ეს როგორც მომავალი შემოსავლის ხარო ოჯახის გადამრჩენი და ასე შემდეგ დღეს საკმაოდ დიდი არა მარტო ფეხბურთი უკვე მე უკვე სხვა ისეთ სახეობებშიც ნახე ისეთ ახლა მაგრამ ფეხბურთზე პირდაპირი მოთხოვნა შენი გუნდისთვის ამისვალი ავიღე, იმისვალი ავიღე, ხუთი ბანკი მაქვს, გაგვასახლებენ, ამას გვიზავენ და ეხა არ, ხო და არ ეკითხება ამბავს, უნდა თუ არ უნდა. არ ეკითხება მსნელს ამბავს, აქ თუ არა ეხა, როცა გენეტიკურ ფაქტორზე, სისხარტეზე, ცნობიერებაზე საუბრობ, ანუ არ ეკითხება, მოყავს ეხა რაღაცა გაუმედურებული ბავშვი, ვერს უთქავს, გამწარებული უკვე ეს ბულინგი კიდე რბილი სიტყვა ისეთ მდგომარეობაშია. აი ამ დროს, ანუ რა შვებით, ჩვენ გვაქვს რამე ჩარევის შესაძლებლობა, როიცით, ყველა მსვლელი მესმის, რომ ამ ასაკში მაინც ერიდება, რომ უთხრას, ხო? რო თქვათ, აი რაღაც არ გამოვა, ხო? და აქვე პარალელურად მეორე ქვეკითხვა, პიკი როდის დგება, ანუ გარდამტეხი როდი შეიძლება მსვლელმა განსაზღვროთ რომ მაგალითად მავარი პეტრესგან გამოვა თუ არა პერსპექტივაში ფეხბურთელი თუ შეიძლება უთხრას რომ ბიზიკო ისინი არის აგერ მითხედე რაღაცა სხვა საქმეს რომ არ არის შენი საქმე რა და მაქსიმუმ შეიძლება რეგიონული ლიგის დონეზე ითამაშო მაქსიმუმ აი სულ რომ თავპირი ისქნა ხო და აი ესეთი პიკი რა ასაკში დგება კიდე ბანო გობა მოდი ჯერ პატარიდან დავიწყო შობლების ფაქტორი იმიტომ რომ ვერველებით ბანო გობა ბავშვი არ არსებობს ხო ბანო ბექა სულ გიხდებათ შობლებთან და როგორ ეხა ქალები გენდერი გათანაბრდა თუ სადმე აგათანაბრდა ეხა რო უყურებ დედები და ბებიები უფრო აქტიურები გახდნენ უფრო ჩალებში გაგებით კარგად ერკვევიან უფრო კარგად ასწავლიან მსვლელ შხუას ესე ჩალებში გაგებით ერევიან დადებითი კუთხის სასასრულები და უარყოფით ხო ახლა 8 წლის ბავშვების ტურნირზე რაც იქნება და რაც მე მინახავს ხალხო 8 წლის ბავშვებზე გეუბნები თორე 12-13 წელზე აღარ ვაბარო ის გახსოვთ ბანოგობა ნუ ეკედე ის ისე აღშფოთდა საჯობით მავანი მშობელი 15 წლის ბავშვები თამაშო 14-ის იმაზე ყოფილი ფიზკულტურის ინსტიტუტის იმაზე მიდიოდა მანქანით გამოიკიდა და მანქანით არბერინა მსაჯი. აკო ჩვენს მეზობლად ხო ინტერესები სტადიონზე მოხდა ძალიან ცუდი ბავშვი. ხო და ნუ ამ ფონზე ბანოგობა როგორ უნდა გავუკლავდეთ ამის და მთავარი აი ბანოგობა შეიძლება ცოტა ხისტი კითხვა და მაინც ბოდიშს მოვიდეთ. ხო არის რაღაც კატეგორია ბავშვების რომ თავიდანვე შეიძლება შეეთქოს რომ ბიჭო მართლა არ გამოვა რა მართლა ესე ხო არ არის რომ ხმადაღებული იმპიკამდე მიხვიდე და იყვირო იყვირო რაღაც არის ისეთ ბავშვი აი რაღაც სხვანაირი აგებულები სხვანაირი იმის ხო არ მინდა რაღაც სიტყვა ვიხმარო ხო მე იმას ხო და აი ამაზე რომ ზოგადად ეს ამნიშვნელოვანი საკითხია ხო ზოგადად ნებისმიერ ბავშვი ნებისმიერ იმას სპორტში და იმას შემდის სიყვარულიდან და ყველა საქმე სიყვარულით იწყება კი რა
ჩვენ ბავშვებს რო ვიღებთ, უყურებთ ახლა უკვე ბავშვებს ხედავ უკვე სახეზე, აღნაგობაზე, ჯერ სანამ მოედანზე შევე უკვე დაახლოებით ხვდები რომ რისი გამკეთებელი. მშობლებს წინასწარ ვეუბნებით რომ ეს არის სპორტი, სადაც შეჯიბრებებს დიდი მნიშვნელობა აქვს. ამიტომ ბავშვები უნდა უნარჩვები და იმები თავის შესაბამის ჯგუფებში უნდა მოხდეს. შემდეგი ჩვენი ამოცანაა რომ ბავშვს და მშობელს დაეხმაროთ განსაზღვროთ მისი მომავალი ბედის გადაწყვეტაში, ანუ რა პროფესიული კუთხით გააგრძელოს თუ არ გააგრძელოს. იმიტომ აი ეს რა ასაკში ხდება ბადონობა და 12 წლის ჩაცვით ბავშვი დაგანახებს ზოგადად, ანუ 12-დან უკვე შეგვიძლია რაღაც კონტურები. ეკოჭებში ეთყობაო რომ ამბობ თუ პატარაა ჯერ კიდევ. 12 წლის ჩაცვით რა ხდება, რომ აი ეს თვისები რომელიც ვილაპარაკეთ ჩვენ, რომ სისხარტე, სისწრაფე, კოორდინაცია, ტექნიკა და გადაწყვეტილებები როგორი აქვს ბავშვს, ეს ჩანს უკვე 12 წლის დაგანახებს. მე 12 წლის ზემოთ 13 წლიდან დაიწყება სხეულის შენებლობა წამოა, ტაქტიკური საკითხები და ფიზიკური კონდიციები. ანუ მეტი ფიზიკურ კონდიციებზე მანამდე არ შეიძლება მუშაობა. აი ფიზიკური კონდიციები მანამდე შეიძლება გამძლეობა, სიმძლავრე და ეგეთი საკითხები არ შეიძლება. მანამდე შეიძლება სისწრაფეზე, კოორდინაციაზე, სისხარტეზე, მოქნილობაზე და ამაზე. ანუ მაბადე სწორი გვების ფაქტორი თავიდანვე ხო შემოდის ბატონო, თავიდანვე. აი ჯერაც მოგახსენეს მაგის შესაძლებელზე როგორც შობელი და როგორც ინვესტორი, ყველანაირი ტექნოლოგიები ძალიან ბევრი საკითხია რაც გადასაწყვეტია და გასაკითხია. და რამდენ პრობლემის წინაშე ვდგევართ ხო და რამდენი სირთულის. რა თქმა უნდა, ხა და მე ამცა და სადღაც 15, ესე იგი ბატონობა სწორად გაგიგეთ, 15 წლის ასაკში უკვე 15-16 მაქსიმუმ თქვენ უკვე შეგიძლიათ განოსაზღვროთ რომ თუ უნდა სამყაროლო დონეზე ითამაშოს და თუ პროფესიული კუთხით, მაგრამ სამყაროლო დონე ჩემთვის მაბადი, მე მგონი არავინ დამძრახავს რეგიონული ლიგა რჩება, ეხა მთელი კარიერა წარმოგიდგენიათ ბექა ბატონო, ეხა 23 წლის ასაკამდე რეგიონული ლიგაში რო ითამაშო, ან მეოთხე ლიგაში რო ითამაშო, ეხა ეგ საკუთარ თავის ან ფანატიკოსი უნდა იყო, ფანატიკოსი რო არ შეგეძლოს რა შეჯიბრების გარეშე, ან თავს მასხრეთ უნდა იგდებდე. ნუ ეხა 23 წლის ასაკამდე რეგიონალურ ლიგაში ისდებდი. და ყველა ბავშვს შობოს ეუბნებით რომ სკოლაში აუცილებლად კარგა უნდა ისწავლოს. აი ეს ბატონო გო. აი კი ეუბნებით, მაგრამ არის აკმარისი. ნუ ბავშვებზე არის ამის შესაძლებლობა, რომ აი თუნდაც ეხა მესმის ყველა ბავშვს გამოსთას ვერ ჩაუდარებთ, ეხა მაგის დრო და ის ფიზიკური შესაძლებლობა, თუნდაც აი აკადემიური მოსრების ხრი არ აღა წარ წარმოგადგინო. თუნდაც თვითონ ეუბნებიან ხოლმე მაკუთხით პრობლემა. დაგვეხმარეთ მაკუთხეში და შობელი ხო სიმდედაც კარგად ინფორმირებული მაგაზე რომ თუ ამ კუთხით პრობლემა შეიძლება. მერტო, ნუ თუ გამოჩდნენ ეს შობლები კაცო, იმიტომ რომ არა, არა, არ გაგიგვირდეთ ბატონობეკა. აქამდე იცით როგორ ქონდა პირდაპირ ესე იქნება. შევიყვანე ბავშვი ფეხბურთს, ხო, არა, არ ჭირდება. სა პირდაპირ არც მე არ მინახო შობელი უპროტესტებდეს, ეს რატო ხარ შვილო უცოდინარი ფეხბურთზე რომ თამაში ფუტბოლისტი. აი, არა, ათეულის მაკუთხით შეხოთ შეიძლება. ბატონობეკა, ათეული წლები გაგზელდა. იმიტომა, აი ეს რომ იკავია ცარიელი ფურცელი, ხო არიან კიტები. 11 ცნობილი ხასუსავ განათლებული ფეხბურთელი ჩაუმიწერ ევროპირველობა რო გათავდა ახლობელმა მითხა შეიძლება არ უნდა ამოდე არავის არ ჯო ვიღაცასო ერთადერთი კაციო რა უბრალოდ რა რომ გვარს არ ვიტყვი რა შე სუს დილამდე მოუსმენდი ჩამოყალიბებული იმ არბე ვიცი რა რა ოჯახში გაზრდილი ბიჭია როგორი გაზრდილი ბიჭია კეკელიძეზე გაზრდილი ბიჭია ეხა ილია ჭავჭავაძე და ვაჟა ფშაველათი მთლად არ გადადის ტვინი მაგრამ არა რა ირანი არა ეს კეკელიძეზე გაზრდილი ბიჭზე თორე არა ბიჭ თავის ჩამოყალიბებული იგივე ანუ ეს არ თავდება რა 11 განძლებული ფეხბურთელი არ უნდა ხავდეს 90 წლის მანძილზე და ისიც როგორ განისაზღვრებოდა ფეხბურთელის განათლების დონე აი ბანოგობა ჩვენ დროს რო აკადემიკოსები ხდებოდი რა აკადემიის ის საიუზის აკადემიკოსები რო ხდებოდი მინიმუმი იყო განცხადება თუ დაწერდი კაცი იყავ განცხადებას ბანოგობა და აუ ავტობიოგრაფია რო დაგეწერა აკადემიკოსი ეგ უდრიდა აკადემიკოსის დისერტაციას ამიტომ განათლება დიდი ხო და ეხა რო შეუდანო ვიღაც ვიღაცები თქვენი აზრით დაწერენ იმას ავტობიოგრაფიას ან როგორ ფიქრობთ ახლა რა ხო ბა ტრაგედია ეხა უკვე ეს ტრაგედია იმიტომ რომ ბატონიკობა ჯერ კიდე მახსოვს აი ჩაგუჩივით თავში იმას ვეჯო 20 წლი 25 წლის ამ ვეჯო რომ არა ძმო განათლების გარეშე ფუტბოლს ვერ ითამ აღარ არის წავიდა 60-იანი 50-იანი წლები წავიდა განათლება სერიოზო ცნობიერება თუ არ გაიხსნა ტვინი თუ არ გაიხსნა უკვე შე დაშტამპული ესე იმაზე ვერ ითამაშებ და ჩემი გადასახედი ხა ზუსტი სტატისტიკა არ არის ბატონო მაგრამ მშობლების განათლების დონე მოიმატა და შესაძლოა ვერ თვათ უნდა რაჯობია რა მაგრამ ამ ექსევა ხოლმე სისხლი რა ნუ აი მიაგდებს და დელდელა აქცევენ უკვე ითამაშებს ყურადებას მათ შორის რაღაც საბაზისო რაღაცებს
ვიცანთ ინგლისურის და ასე შემდეგ, რა. ისე რომ ისე რაც ჭირდება თმაკიდან გამომდინარე და მე მიყვება სხვა რაღაცებიც ხო. მათემატიკა შეიძლება ყველა ძალიან ძალიან არა ვითხოვთ კაცო მესმის მარა საბაზე აი კიდე ერთხელ ვარ აკუთხეთ მაგრამ დადებით არა ავტობიოგრაფია უნდა დაწეროს რა არა არ შეაღირო რა ბატონო უნდა დაწეროს ეს ბატონო ჩვენი ნოუ-ჰაუ კი არ არის ბატონო ევროპულ აკადემიებში ეგრეა ანუ გაგცემთ ეს რაღაცებს ყურადღებას ხო არ ჩამოდრე ხე შეურაცხყოფის და იმის გარეშე დღემდე რამდენი ვიცი დამარცვლით კითხულობს კაცო ეს ვითომ გერ დამარცვლით აა ბუ თამ დამარცვლით კითხ ნუ ეხა და ეს იყო ერთ მასიურად რო გადიოდი ხო აუხიფ გავიგი ხიფო მანო მე ჩუდე ბერეკი მე ვიცი მაგაზებით და მეორებოდი შოტიკო იაბარიძე რაღაც მორჩა ხო რაღაც ის რამდენი მაგრამ ეგ იყო რა მაქსიმე მაქამდე მივიდიოთ ეხა მთავარი ანუ ვიქა ეხა ჩვენი არს დალხინებული ცხოვრებიდან სამწუხარო ჩვენში იცით გნებავთ სამოყვარულო პროფესიულზე აღარ ვამბობ უკვე სპორტის სამწუხაროდ ფუფუნებად იქ არსებული ვითარებიდან გამომდინარე მე მხედველობაში მაგ ის თანხები რაც ჭირდება მოზარდს უშუალოდ სპორტის დაკავებით და შემდგომ ყველაფერი აი რა ხდება ეხა თქვენთან სკოლაში ამასთან დაკავშირებით ეს არის უდეს ტრაგედია იმიტომ რომ უნდა იყოს ერთის და მეორეს ეს ჩემი მოგონილი არ არის რაც კობა კაბანადან და უხსოვარი დროიდან მოყვა წარმოგიდგენიეთ ბრაზილიაში რომ მსგავს სიტუაცია ყოფილიყო დღეს არ ბრაზილიას აბეღურდა ქვეყანა შეიძლება არ ყოფილიყო მიუხედავად იმისა რომ ყველა დღესაც ყველა ქვეყანაში რჩება არის ფასიანი არის უფასო და ჩვენთან ყველაფერი არის ფუფუნებას დაკავშირებული ხო? მასია კი. მით უფრო ფეხბურთში ბატონო გობა 90-იანში და საწლები რაც აქ მოდიში და მახუც აკეთებდნენ იცულებით ის ბორები. ეგ ფრაზა მომწონდა ბატონო მე. ბავში თუ არ გამოუში მე ჩემ სამომავლო გუნჩი მის ადგილს ვერ ვხედავ. ვიზა და იტალიაში რომ მიყავდა დაგვის გენიალური მას რომ თაღლიტები გენიალური იყო რომ ორხობის სადღაც ბატონობა გადამშობეს და ყველა საცანკე რო შეყავდათ მშობლები ხო შენი ბავშვისთვის მიდივართ რა ესენი ბიჭო და ყველა საცანკე და დამხვდება და გენიოსებს უთვლიდნენ რა ვიცი ბეტეგადა და იმიგდა დაცხებული რივერატი დამთავრებული რომ იმე გაფრთხილებული მყავს და იქ დაგხვდებიან და ბავშვ შეხედავენ დამდეგერა ზეგონა ჩობებს გაიყიდი რა გაიყიდება რისო კეთდებოდა სერიოზული იმ პერიოდისთვის სერიოზული ბაღუთი კეთდებოდა ბავშვი და ტიპები ისევ არის შეჩენილი აღმოთ ნუ სხვა არ იყიდი არ გადავრი რეგიონის გასახლებს და შემილია და ჩვენ თანაც ეხება აი ხო სახის რა ვარ უკვე ზამნიშოვანია ასე ვთქვათ ჩვენი ამოცანაა რომ მაქსიმალურად გავზარდოთ გადასახადისგან გათავისუფლებული ბავშვების რიცხვი. მართლა ეს ვეძებთ ოდნავ რაღაცას დავიწყოთ. კაი, ციფს არ მკითხავთ მანამდე უგასრავად და თვითონ გადასახადი რამდენად ხმისავს თომი? 120 ლარია გადასახადი, ოღონდ რეალურად 120 ლარი უფრო იაფი გამოდის, ვიდრე რუსთავში. Ну, ამაში ერთდება მინიმუმ 2 სათამაშო, ხო, სავარჯიშო სათამაშო ფორმა, ბურთების. ა, შედის, ა, მაშინ გარ ფული, ზავრობის ფული. არ გადავა, ა, მაშინ ნირვანაში ყოფილა. ეს ამავისაც უფრო იაფი გამოდის, ვიდრე რუსთავში. ფული ფედერაციის ტრანსპორტის. არ გადავა. ასე ვაბედი, მართა გობანო გობა, ეს უკვე ხა არის. ას თუ ყველაფერი შედის. გადამაგისა გათავისუფლებული ანუ არსებობს ბავშვები ნიჭიერი ბავშვები რომელიც ნიჭიერებს გამოარე გათავისუფლებული იქ ძალიან ბევრი შეღავათია სოციალურად დაუცველებზე დედმამიშვილებზე მრავალშვილებზე ამაზე გითხავთ რა სოციალურ დაუცველ ეს აერი დაფათ აფხაზეთ სამჩაბოს ომ გამოვლი და ეს ყველა აი ნიჭიერზე მინდა გითხოთ აი გულა აი როგორ ჩობელი მითხარით ეს ნიჭი კაცო ეს დალოცული აი როგორ როდ რასაკიდან განსაზღვრო არის თუ არა ნიჭიერი აი რასაკიდან ისაზღვრება ა ნიჭიერის ბებს ვიტორ ბერსა გიძით აი ეს ფრაზა რომ იცი აი ნიჭიერს ვანთავისუფლებ ჯო ჯერ სანამ ნიჭიერი გახდება აღმოაჩენ მანამდე მოსვლა ხო უნდა არსებობა ხო უნდა გავსვათ ოსკაპიგიან ხაჯაბურზე იქ ვაგზალის იმაზე ჯვარძებს ხო მერ ჩემი შვილი ბორგში რო აცხობდე და ეხა იმით ოსკაპიგიან ხაჯაბურით მოდიოდა საცხარი და 20 წელი წარტყმევინებდი 2017 წელს საბადებულები არიან ყველაზე პატარა რომ სამსეში მომხდარი არის 7 წელიდან უკვე რა 6 7 წელიდან იმიტომ რომ ხო მართალი ბზანდები თუ თავიდანვე არ მიხედი ამბავს და თუ რაღაც ვერიგძნო მშობელმა სანჩოლის რო შენ ამას აფასებ და უყურებ ნიჭიერად მე რთულია რომ დედასაგანდე მიიყვანო. ეხლა მოგლეთ რომ მითხრათ ბანოები, აი მთავარი მესიჯები რო არ დაგვჭის რა. ეს გადასარევია მშობელს რამე კიდე უჭდება, იმიტომ რომ თქვენ იმდენი და ბანო გომო ჩამოთვალეს. ეხლა მეორე ინფრასტრუქტურას რა შეეხება. უკვე ეს ფართობი რა თქმა უნდა არ გაგმოყოფილებთ.
და არის პერსპექტივა ამის გაზრდის? აა თბილისიდან განსხვავებით რუსთავში არის ხო კიდე ტერიტორიები, რომლისათვის შეიძლება შეიძლება? ხალბატონ ნინო რუსების მერი თავის როზა რაღაც გვერდზე დაგვიდგა რაღაცებში მოგეხმარა და ძალიან მაგარი. შვენიერი. ის გამო და ეხაც იმედი გქონდა რაღაცებში, გვინდა რომ ავიღოთ რაღაც ტერიტორია იჯარით და გავაკეთოთ. არა, მე მგონი და არის წინასარი თანხმობა ხალბატონ ნინოსგან, უკვე თუ იმდა ეს სასრაბუდ გადასაწყვეტია და კი და მაქსიმუს მიხედავთ, თან მუშაობ ძალიან აქტიურად. ეხა რა ფართობს ფლობთ? არა, კვადრატული მეტრით არა, აი რამდენ მოიდა? ეხა ფლობთ ერთ სანარტულ, ერთ საშუალო და ერთ პატარა მეტრს ამ შესამოსა დასაგების მიხედვით. აი ამ სამზღვარ ბუნებრივი არც ერთი არ მოხო. ხო, ეს ბუნებრივი ზუსტად იმ ორში ერთ ბუნებრივს მოვიაზრებთ, რაზეც ხო შენ საუბრობ დამოდების ხო ეს დიდი ასაკის ბავშვები გადავლე და დაიწყებენ უკვე იქ ვარდის და ბოლოს ბადონკობა ღმერთფაქნას ეს იმედია რომ ეს პროექტი იმიტომ რომ ეს კიდე ერთხელ ვამბობ არა მარტო თვითონ რუსთავ ქალაქისთვის არამედ თვითონ ქვემო ქართლისთვის არის საცოცხლო მნიშვნელობის ხო ეს თუ განხორციელდება ბადონკობა სადამდე შეგვიძლია გავზარდოთ აი იმ მიმართულებით როგორც თქვენ მიგყავთ ბავშვების რაოდენობა ეხა 750 და უკვე გადავსებულია, ესე შეიძლება ითქვას და აი ალბათ 1000. აა 1000 1200 ნუ 1200 უკვე ნუ ჩათვალეთ რომ ძალიან დიდი სერიოზული ციფრია რა. იმით თავია ხარისხედა თუ უსახლოთ აბავშებს. არა, იმიტომ რომ სწორად გამიგეთ, ამას სიტყვაში არ ჩავმორთოთ ბატონებო, ერთი წელი არ არის ნამდვილად ის დრო, რომ ეს ყველაფერი შეიძლება ერთი წელი დაჭirdეს, მაბადიეთ ბადონ ბექარო ქაღალზე ჩამოაყალიბო. და თქვენი გუნდით მოახერხეთ, რომ ეს რეალურად განახორციელეთ. ჩაუყარეთ საფუძველი, ფუნდამენტი, შექმნით სტრუქტურა. ეხა ჭirdება, ანუ რა არის ეს საძირკველი კი არა? აი პირველ სართულს რო ამოიყვან, ხო? და ეხა უკვე ტექნიკის საქმეა, რომ დარჩენილი 9 სართული დაადგინო. ყველაზე რთული როლი ნაკლები იყო. არა, ყველა როგორ გეკატრება დაცვის. არა, ყველამ ძალიან დიდი წვლილი და როლი შეიტანეთ. ეხა მთავარი ის, რომ აი თქვენ რა ბძანეთ, დაწყებული ქალბატონ ნინოს და ასევე რუსთავის სხვა ხელმძღვანელების, რომ ამას მიხედონ, რომ ეს ქალას არ ეჭirdება. ხო, ბევრი მოხმარება არის. ეხო არავის არ შეამოვნებს, ეხა რუსთავი რო არ არის უმაღლეს ლიგაში, ამხელა ტრადიციების გონე ქალაქის გუნდი არ, ხო, არა. იქ რო საგუდარი ის არ საგუდარი ის უნდა კონდეს ის რომ ნაკრებს გაუზარდო იმას გაუზარდო ხო ეხა 9 აფრიკელი თუ აქა ჩამომიყვანე ხო ეხა ეხა რო არ არის თორე ბაქტერებზე ზამში ხო არა არა ამაზე შეიძლება ეს ისეთი თემა ეს არის ყველაზე მდგენული ამაზე აუცილებლად ვისაუბრი ბატონებო წელი გიხსრულდებათ გილოცავთ აი ესე დიდ წარმატებულ პროექტს და არ ვიცი გამოთქვა უდიდეს იმედს ეს აი ლამას სიტყვის გარეშე რომ აუცილებლად ამოგიდგებია ხარში იმიტომ რომ მათი ხეირია მათი ქალაქის ხეირია მათი შვილები შვილიშვილების და მომავალი თაობების ხერია და ახლა თუ არ გიყვარს ბჭო არაფერი თუ არ გინდა მაშინ როგორ შეიძლება ამისთანა კეთილშობილ საქმეს არ ამოუდგი მხარში და რეალურად არ შეუწყო ხელი იმიტომ რომ კიდე ერთხელ ხას უსვავ სპორტი არ შეიძლება იყოს ფუფუნება კი ის ჭირდება უამრავი რა მე სხვა იქნება ფასიანიც აუცილებლად უნდა იყოს იმ პირობებით, როგორც თქვენ წარმოადგენთ და კიდე სხვა ხელშეწყობებით სხვანაირად ერი ვერ განვითარდება. ეს მე მგონი შემოგონილი არის და ეს აქსიომაა. ეს აქსიომა გახლავთ. ბატონი ბექაჯარგავა, ბატონი გობა ჯორჯიგაშვილი, მინდა ბატონებო, თხერძელობა და წარმატება გისურვო და აუცილებლად ჩვენ შევხვდებით გარკვეული პერიოდის შემდეგ და მინდა რა ამ სკოლიდან ერთი ორი წარჩინებული მოსავლე გავისაუბროთ გაცემოში და წარუდგინოთ საზოგადოებას. ურიგო ნამდვილად არ იქნება. თხერძელად ბატონებო. დაუთმოთ დრო ქართულ სპორტს. Sport Time.